Кутайсис Якоб Гогебашвили сахалобис тоджинебис профессиул сахалмцифо театрши сапремьеро дгебия мцоэвлистумребиствис да медииствис шида сапремьеро ченеба шедга. Спектакли культури спортис да ахалгазардобис саминистрос финансори мхардаджарит дайдга. Режиссори да сценарис автори Тама Зимнадзея. Сценография Вахтанг Кордзе секутвис сахалцло дгебши патаребиствис да гегмилия сахалцло сгаприс цармудгена, ромелзец режиссори Екатерина Сейрадзе мушаобс. Შესაძლებობის მაქსიმუმი დადორისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ პროცესისთვის, იმ სასიამოვნო პროცესისთვის, რომელიც მათ ჩაიარა და ჩვენს თვალწინ ესე არაჩვეულებრივად და მადლობა თითოეულს ამას. იმედი მაქვს, რომ კარგად მიიღებს და რაც თავარია ეს ბავშვები პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ თოჯინო თეატრში პირველ რიგში ბავშვებისთვის არის, მე დანარჩენი ყველასთვის და სასიამოვნო იქნება თუ უფროსი თაობაც თუ მშობლებიც იხალისებენ ამაზე, ძალიან გაგვეხარდება. აი ეს სპექტაკლი ოქროსფერი ძროხა დადგა მოწვეულმა რეჟისორმა ბატონმა თაზო იმნაძემ, რომელთან მუშაობაც იყო ერთგვარი სიამოვნება, მინდა გითხრათ არა მარტო ჩემთვის, არამედ ჩემი მეგობრებისთვის. სრულიად განსხვავებული როლი მქონდა გამომდინარე იქიდან, რომ თუ აქამდე სახასიათო როლებით ვიყავი მდიდარი, ასე ვთქვათ, აი ამ სპექტაკლში გახლავართ მეფის ასული ანა. ხოლო 6 დეკემბერს გვაქვს უკვე საპრემიერო ჩვენება, პირველი სპექტაკლი გამართება 12-ის ნახევარზე, ხოლო მეორე 1 საათზე და დიდი სიყვარულით ველოდებით ჩვენს პატარა მაყურებელს, რომელსაც უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბედნიერები გავლენ ჩვენი ჯადოსნური სამყაროდან.